ძვირფასო ბატონებო, ჩვენ ვიმყოფებით ქართული უნივერსიტეტის ერთ-ერთ აუდიტორიაში, რომელიც ატარებს გამოჩენილი ქართველი მათემატიკოსის პროფესორ ლაზარე ზამბახიძის სახელს. დღევანდელ ლექციაზე ჩვენ ვისაუბრებთ თანამედროვე მათემატიკის ერთ-ერთ უმნიშვნელოვანეს დარგზე, ტოპოლოგიაზე. კერძოდ, გადმოცემული იქნება მოკლე პრეისტორია და ის ძირითადი იდეები, რომლებზე დაყრდნობითაც ტოპოლოგია ჩამოყალიბდა. ვგულისხმობ, რომ მსმენელს გააჩნია ელემენტარული წარმოდგენა სიმრავლეებისა და ასახვების შესახებ. ეს დარგი წარმოადგენს შედარებით, ასე ვთქვათ, ძველ კლასიკურ დარგებთან შედარებით, მათემატიკის ძველ კლასიკურ დარგებთან შედარებით, ტოპოლოგია წარმოადგენს ახალ, ასე ვთქვათ, მიმართულებას, რომელიც ამჟამად სწრაფი ტემპებით ვითარდება. შეიძლება ითქვას, რომ ტოპოლოგია ჩამოყალიბდა მათემატიკური ანალიზის წიაღში, რომელიც მოიცავს დიფერენციალურ და ინტეგრალურ აღრიცხვას. მაგრამ ტოპოლოგია არ არის მათემატიკური ანალიზის ნაწილი, ის უფრო ერთგვარი სახის გეომეტრიული დარგია. ამჟამად ტოპოლოგიური იდეები და მიდგომები შეჭრილია, შესულია თანამედროვე მათემატიკის თითქმის ყველა დარგში. პირველი გამოკვლევები ამ მიმართულებით ხდება 19 საუკუნის 60-იან წლებში გერმანელი მათემატიკოსის კარლ ვერშტრასის შრომებში, სადაც მან აღმოაჩინა ნამდვილ რიცხვთა სისტემის ზოგიერთი თვისება, რომლებსაც ახლა ტოპოლოგიურს უწოდებენ. მოგვიანებით 19 საუკუნის 70-80-იან წლებში გეორგ კანტორის, გერმანელი მათემატიკოსის გეორგ კანტორის სიმრავლეთა თეორიის სახით შეიქმნა ის საძირკველი, ის საფუძველი, რომელზედაც შემდეგ ტოპოლოგია, ასე ვთქვათ, დაფუძნდა. ტოპოლოგიის ერთ-ერთ ძირითად ქვემიმართულებას წარმოადგენს სიმრავლურ თეორიული ტოპოლოგია, ან ზოგადი ტოპოლოგია, რომელსაც საფუძველი ჩაეყარა გერმანელი მათემატიკოსის ფელიქს ჰაუსდორფისა და სხვათა მიერ გასული საუკუნის, 20 საუკუნის მეორე დეკადაში. ხოლო მეორე ძირითად მიმართულებას, კომბინატორულ ან ალგებრულ ტოპოლოგიას, საფუძვლად დაედო გამოჩენილი ფრანგი მათემატიკოსის, ფიზიკოსის, ფილოსოფოსის ანრი პუანკარეს გასული საუკუნის 90-იანი წლების ბრწყინვალე იდეები. ამ ორი ქვემიმართულების, ასე ვთქვათ, შეერთება და ტოპოლოგიის საბოლოოდ როგორც ერთ დარგად ჩამოყალიბება განხორციელდა ჰოლანდიელი ლოძენ ბრაუერის საბჭოთა მათემატიკოსის პაველ ალექსანდროვისა და ამერიკელი სოლომონ ლევშეცის მიერ გასული საუკუნის პირველ სამ, ასე ვთქვათ, დეკადაში. თვით ტერმინი ტოპოლოგია 1930 წლამდე არ არსებობდა, მანამდე ამ დარგს ერქვა ანალიზის სიტუს, ხოლო ტერმინი ტოპოლოგია პირველად გამოყენებული იყო სოლომონ ლევშეცის მიერ, რომელმაც 1920 წელს გამოაქვეყნა წიგნი ამ სახელწოდებით. ამის შემდეგ იწყება ტოპოლოგიის ინტენსიური განვითარება. კერძოდ, ამერიკელი მარსტონ მორსის განსაკუთრებულ წერტილთა თეორიის გავლით ის შეიჭრა ვარიაციულ აღრიცხვაში. ჰასლერ უიტნის, შვეიცარიელი ჟორჟ დერამის და გერმანელი ჰაინც ჰოფის შრომებმა ახალი ბიძგი მისცა დიფერენციალური გეომეტრიის განვითარებას.
შეიქმნა ტოპოლოგიური იდეების საფუძველზე. ალგებრის ერთ-ერთი მიმართულება, ჰომოლოგიური ალგებრა, რომელმაც მთელი რევოლუცია მოახდინა თანამედროვე ალგებრაში. ამ კუთხით აღსანიშნავია, უნდა აღინიშნოს და დიდი წვლილი შეტანილია ამერიკელების სამუელ ელენბერგის, საუნდერს მაკლეინისა და ნორმან სტინროდის მიერ. კონათა და კოჰომოლოგიების თეორიების საფუძველზე ახალი სიცოცხლე და სტიმული შეიძინა ალგებრულმა გეომეტრიამ, ხოლო ფრანგი ჟან ლერესა და ინგლისელი მაიკლ ატიას შრომებმა ახალი გამოყენება ჰპოვა კერძო წარმოებულებიან დიფერენციალურ განტოლებათა თეორიაში. ახლა ნება მომეცით მოგიყვეთ ცოტა რამ აი ძირითად იდეებზე, ასე ვთქვათ, რომელთა საფუძველზეც ტოპოლოგია ჩამოყალიბდა. ესე იგი ძირითადი საკითხი, რასაც შეისწავლის მათემატიკის ეს დარგი, ეს დაკავშირებულია ზღვარზე გადასვლის პროცესთან და ისეთ ფუნდამენტურ ცნებასთან, მთელი მათემატიკისთვის ისეთ ფუნდამენტურ ცნებასთან, როგორიც გახლავთ უწყვეტობა. შეგახსენებთ უწყვეტი ფუნქციის განმარტებას, რომელიც ჩვენ ვიცით მათემატიკური ანალიზის კურსიდან. ვთქვათ, მოცემული გვაქვს ასახვა ფუნქცია f-ი x-დან r-ში, სადაც r-ი გახლავთ ყველა ნამდვილ რიცხვთა სიმრავლე, ნამდვილ რიცხვთა კონტინუუმი, ხოლო x-ი არის r-ის რაღაც ნაწილი, ქვესიმრავლე. და დაუშვათ, რომ მოცემული გვაქვს რაღაც წერტილი x ნულოვანი ამ ფუნქციის განსაზღვრის არიდან. ამბობენ, რომ f ფუნქცია უწყვეტია x0 წერტილში, თუ სრულდება შემდეგი პირობა: ყოველი დადებითი epsilon რიცხვისათვის არსებობს ისეთი დადებითი დელტა რიცხვი, რომ ნებისმიერი x-ისათვის ამ ფუნქციის განსაზღვრის არედან, ისეთისთვის, რომ x minus x0-ის მოდული ნაკლებია დელტაზე, აი ყოველი ასეთი x-ისთვის ადგილი აქვს შემდეგ უტოლობას: fx minus fx0 მოდული ნაკლებია epsilon-ს. Ну, нателия ამ განმარტების, ასე ვთქვათ, ინტუიციური აზრი, რომელიც მდგომარეობს იმაში, რომ როცა ცვლადი წერტილი x-ი საკმარისად, ასე ვთქვათ, ახლოა აი ამ ფიქსირებულ x0 წერტილთან, რომელშიც განიმარტება ფუნქციის ამ ასახვის უწყვეტობა, აი ფუნქციის შესაბამისი მნიშვნელობა f(x)-ი საკმარისად ახლოა ფუნქციის მნიშვნელობასთან x0 წერტილში, f(x)-ნულთან. Ну ფუნქციას უწოდებენ უწყვეტს, თუ ის არის უწყვეტი თავისი განსაზღვრის არის ნებისმიერ წერტილში. აქ ამ ფუნქციის როგორც განსაზღვრის არის, ისევე მნიშვნელობათა არის თითოეული ელემენტი წარმოადგენს ნამდვილ რიცხვს. ასეთ ფუნქციებს უწოდებენ ამიტომ ნამდვილი ცვლადის ნამდვილ ფუნქციებს. რა თქმა უნდა, ასეთ ფუნქციათა კლასი უაღრესად მნიშვნელოვანია, მაგრამ ამავე დროს ეს კლასი არის ფუნქციათა მეტად ვიწრო კლასი, რომელთათვისაც შეიძლება განმარტებული იყოს ფუნქციის უწყვეტობა. იმისათვის, რომ ეს ცნება, ჩვენ უწყვეტობის ეს ცნება გაფართოვდეს და შესაძლებელი იყოს მოძებდა ფუნქციათა უფრო ფართო კლასის, ასე ვთქვათ, ისეთი ფუნქციების, რომელთა განსაზღვრის არის და მნიშვნელობათა არის ელემენტები, მაინდამაინც ნამდვილ რიცხვებს კი არ წარმოადგენენ, არამედ ნებისმიერი ბუნების მქონე ობიექტებია. აი ასეთ შემთხვევაში, ამ მიზნით, მოდით ვნახოთ, რა არის არსებითი აი ამ ზემოთ მოყვანილ, ასე ვთქვათ, განმარტებაში.
პირველი რაც უნდა შევნიშნოთ არის ის, რომ თუ ჩვენ გვაქვს ნებისმიერი ორი ნამდვილი რიცხვი, თქვათ A და B. ამ ორი ნამდვილი რიცხვის სხვაობის მოდული გეომეტრიულად ნიშნავს ამ რიცხვების შესაბამის წერტილებს შორის მანძილს ნამდვილ რიცხვთა ღერძზე. მოდით ეს მანძილი აღვნიშნოთ D ჩხილებში AB, აი ასეთი სიმბოლოთ. მაშ D AB არის A და B რიცხვების შესაბამის წერტილებს შორის მანძილი ნამდვილ რიცხვთა ღერძზე. ამ აღნიშნებში ზემოთ მოყვანილი განმარტება ჩვენ შეგვიძლია გადავწეროთ ასე, რომ ყოველი დადებითი ეფსილონისთვის არსებობს ისეთი დადებითი დელტა რიცხვი, რომ ნებისმიერი x-ისათვის x-დან, რომლისთვისაც მანძილი x-დან x0-მდე ნაკლებია დელტაზე, სრულდება შემდეგი პირობა, რომ მანძილი fx-დან fx0-მდე ნაკლებია ეფსილონს. ამრიგად, იმისათვის, რომ ჩვენ შეგვეძლოს უწყვეტობის განმარტება, სულაც არ არის აუცილებელი, რომ ამ ფუნქციის, ასე ვთქვათ, განსაზღვრის და მნიშვნელობათა არის ელემენტები წარმოადგენდნენ ნამდვილ რიცხვებს. საკმარისია ვიცოდეთ, განსაზღვრის არისა და მნიშვნელობათა არის ელემენტთა ყოველი წყვილისათვის, მათ შორის მანძილი. აი ამ გარემოებას პირველად 1906 წელს მიაქცია ყურადღება ფრანგმა მათემატიკოსმა მორის ფრეშემ, რომელმაც შემოიღო მეტრიკული სივრცის ცნება, რომელსაც მე ახლა ჩამოვაყალიბებ. აუშვათ, მოცემული გვაქვს სრულიად ნებისმიერი სიმრავლე x-ი. მე შეგახსენებთ, რომ აი ამ სიმრავლის ელემენტთა ყველა შესაძლო დალაგებული წყვილების სიმრავლე აღინიშნება აი ასეთი სიმბოლოთი და ამ სიმრავლეს ჰქვია x სიმრავლის დეკარტული კვადრატი. ამრიგად, x-ის დეკარტული კვადრატის, ანუ აი ამ სიმრავლის თითოეული ელემენტი წარმოადგენს x სიმრავლის ელემენტთა დალაგებულ წყვილს. დალაგებული სიტყვა, ასე ვთქვათ, მიუთითებს იმაზე, რომ თუ ჩვენ გვაქვს აქედან ორი წყვილი x1, ვთქვათ y1, სადაც x1 და y1 x-ის ელემენტებია და მეორე ასეთი წყვილი x2 y2. აი ჩვენ ვამბობთ, რომ ეს წყვილები ერთი და იგივეა უდრის ერთმანეთს და წერტ აი ასე ნაირად აღნიშნავთ ამბობს. იმ და მხოლოდ იმ შემთხვევაში, როცა x1 იგივეა რაც x2, ხოლო y1 იგივეა რაც x2. ასე რომ დალაგებას მნიშვნელობა აქვს. წყვილი x1, y1 და y1 x1 არ არის ერთი და იგივე, თუ x1 და y1 ერთმანეთისგან განსხვავებული ელემენტებია x სიმრავლის. აი, მაშ ვუბრუნდები მეტრიკული სივრცის განმარტებას. მაშ ახლა მე ვამბობ, თუ რას ნიშნავს მოცემულ სიმრავლეზე მეტრიკა, ან როგორც კიდე ამბობენ, მეტრიკული სტრუქტურა. ეს არის ასახვა, მოდით დეთი აღნიშნოთ ეს ასახვა, აი ამ ყველა შესაძლო, ასე ვთქვათ, წყვილთა სიმრავლიდან ყველა არაუარყოფით ნამდვილ რიცხვთა სიმრავლეში. ანუ აი ასეთ სიმრავლეში. 0 პლუს უსასრულობა. ოღონდ ისეთი, რომ შესრულებული იყოს შემდეგი სამი სრულად ბუნებრივი პირობა, ასე ვთქვათ, აი რაც ჩვენი ინტუიციის, რასაც უნდა ჩვენი ინტუიციის მიხედვით აქ მაყოფილებდეს ორ წერტილს შორის მანძილი. ეს გახლავთ პირველი, ის რომ მანძილი x-დან y-მდე, ანუ ამ ფუნქციის მნიშვნელობა x-y წყვილზე არის 0, მაშინ და მხოლოდ მაშინ, როცა x-ი უდრის y-ს. ანუ სხვა სიტყვებით,
თუ x-ი და y-ი ერთი და იგივე წერტილია, მათ შორის მანძილი 0-ია და თუ მე ვიცი რომ რომელიღაც ორ წერტილს შორის მანძილი 0-ია, მაშინ ეს ორი წერტილი ერთმანეთს ეტყობა. მეორე პირობა გახლავთ, აგრეთვე ბუნებრივი პირობა ასეთი, რომ როგორიც არ უნდა იყოს x-ი და y-ი x-დან, ადგილი უნდა ჰქონდეს ასეთ ტოლობას. მანძილი x-დან y-მდე უნდა უდრიდეს მანძილს y-დან x-ამდე. და მესამე პირობა, რომელსაც კიდევ სამკუთხედის ტოლობასაც და სამკუთხედის აქსიომას ეძახიან, მდგომარეობს შემდეგში, რომ თუ ჩვენ გვაქვს 3 ელემენტი x სიმრავლისა, 3 წერტილი, x, თქვათ y და დაუშვათ z, აი უნდა სრულდებოდეს ყოველი ასეთი სამეულისთვის, უნდა სრულდებოდეს შემდეგი უტოლობა. მანძილი x-დან z-მდე არ უნდა აღემატებოდეს x-დან y-მდე და y-დან z-მდე მანძილების ჯამს. თუ გვაქვს 3 წერტილი x, ვთქვათ y და z, აქედან აქამდე მანძილი, ანუ ამ მონაკვეთის სიგრძე არ უნდა აღემატებოდეს აი ამ ტეხილის სიგრძეს. მაშინ ყოველ ასეთ ფუნქციას და ასეთი ფუნქცია შეიძლება ბევრი არსებობდეს ასეთ თვისებების მქონე მოცემულ სიმრავლეზე და ასეც არის პრაქტიკულად. ყოველ ასეთ ფუნქციას უწოდებენ მეტრიკას x სიმრავლეზე, ან კიდევ მეტრიკულ სტრუქტურას x სიმრავლეზე. ხოლო წყვილს სიმრავლე და მეტრიკა ამ სიმრავლეზე, ანუ სიმრავლეს მასზე მოცემულ რომელიღაც მეტრიკასთან ერთად. აი ყოველ ასეთ წყვილს უწოდებენ მეტრიკულ სივრცეს. თუმცა ჩვეულებრივ დეს აღარ წერენ ხოლმე, პირდაპირ ამბობენ მოცემულია მეტრიკული სივრცე x იმ შემთხვევაში, როცა გასაგებია თუ რომელ მეტრიკაზეა საუბარი. დიახ. აი ამ შემთხვევაში, დიახ, ბოდიშ ვიხდი, მაშ მე მინდა მოგახსენოთ, რომ თუ ჩვენ ნამდვილ რიცხვთა ღერძზე ავიღებთ ნებისმიერ ორ ღერძიდან ნებისმიერ ორ ელემენტს, ანუ თუ ჩვენ გამოვიხილავთ ნებისმიერ ორ ნამდვილ რიცხვს x-სა და y-ს, ვთქვათ, და ყოველ ასეთ წყვილს x, y დალაგებულ წყვილს შეუსაბამებთ ამ რიცხვების სხვაობის მოდულს, მაშინ შესაბამისობის ეს წესი, როგორც ეს ადვილი შესამოწმებელია, წარმოადგენს მეტრიკას ნამდვილ რიცხვთა სიმრავლეზე. და აი ამ მეტრიკას უწოდებენ ბუნებრივ მეტრიკას R-ზე. რა თქმა უნდა, არსებობს სხვა მეტრიკებიც, რომლებიც განსხვავებულია ბუნებრივი მეტრიკისაგან. მაგალითისთვის მოვიყვა ერთ მაგალითს, აი ვთქვათ, შესაბამისობის ასეთი წესი x, y-ს შეუსაბამოთ რიცხვი 1, იმ და მხოლოდ იმ შემთხვევაში, როცა x-ი განსხვავებულია y-ისგან. და x, y-ს შეუსაბამოთ რიცხვი 0, მაშინ და მხოლოდ მაშინ, როცა x-ი უდრის y-ს. აი ეს შესაბამისობის ეს წესიც მარტივად მოწმდება, რომ აი ეს ფუნქცია, ასე ვთქვათ, ამაყოფილებს აი ამ სამ პირობას, მაგრამ ცხადია, რომ ის არ არის განსხვავებულია, ასე ვთქვათ, ბუნებრივი მეტრიკისაგან. ეხლა მე მინდა აღნიშნო, რომ მეტრიკულ, ასე ვთქვათ, სივრცეთა კლასი, ცხადია, მოიცავს სივრცეთა იმ კლასს გაცილებით უფრო ფართო, ვიდრე, ასე ვთქვათ, აქამდე იყო განმარტებული, იყო შესაძლებელი გამოემართა ფუნქციის უწყვეტობა. ეს გაცილებით ფართო კლასია. აი ამ ტერმინებში, მეტრიკის ტერმინებში, ფუნქციის უწყვეტობა შეიძლება განიმარტოს ასეთნაირად. მაშინ ეს ფუნქციას ერთი მეტრიკული სივრციდან, მოდი აქ დავაფიქსიროთ ახლა ჩვენ x-ზე მეტრიკა d1-ით აღნიშნავ, მეორე მეტრიკულ სივრცეში ახაც დავაფიქსიროთ მეტრიკა. აი ამ ასახვას, ასეთ ასახვას უწოდებენ x0 წერტილში უწყვეტს, თუ ყოველი დადებითი
epsilon რიცხვისთვის არსებობს ისეთი დადებითი დელტა რიცხვი, რომ ნებისმიერი x-ისთვის x-დან სადაც მანძილი დერთი x-დან x0-მდე ნაკლებია დელტაზე, სრულდება ასეთი უტოლობა: მანძილი fx-დან d2, ოდის ვიხდი, აი ეს მანძილი fx-დან fx0-მდე, აი ეს ნაკლებია epsilon-ს. ახლა მოდით წავიწიოთ კიდევ ცოტა წინ და ვნახოთ, რამდენად არსებითია უწყვეტობის განმარტებაში წერტილებს შორის მანძილის, ასე ვთქვათ, ცნება. ამისათვის შევხედოთ ამ სიტუაციას უფრო, ასე ვთქვათ, გეომეტრიული კუთხით. აი რა მაქვს მხედველობაში. დავუშვათ, რომ მოცემული მაქვს რაღაცა დადებითი რიცხვი ეფსილონი. ნამდვილ რიცხვთა ღერძზე. და x0 არის ნამდვილ რიცხვთა ღერძის რაღაცა ელემენტი, რაღაც ნამდვილი რიცხვი. აი ესეთი სიმბოლოთი O, აქ მიუწეროთ ქვედა ინდექსად ეფსილონი, ცვლილებში x0. აი ესეთი სიმბოლოთი, მოდით აღვნიშნოთ ყველა იმ x-ების სიმრავლე ერიდან, რომლებიც x0-დან დაშორებულია epsilon-ზე ნაკლები მანძილით. გავიმეორებ მაშინ. ეს სიმრავლე წარმოადგენს ყველა იმ ნამდვილი რიცხვების სიმრავლეს, რომლებიც მოცემული ფიქსირებული x0 წერტილიდან epsilon-ზე ნაკლები მანძილით, მკაცრად epsilon-ზე ნაკლები მანძილითა დაშორებული. აი ამ სიმრავლეს მოდით დავარქვათ x0 წერტილის epsilon მიდამო. ახლა გასაგებია, რომ ჩვენ ახლა ვლაპარაკობთ ნამდვილ რიცხვთა სიმრავლეზე, თუმცა სიტყვასიტყვით იგივე შეიძლება მეთქვა ნებისმიერი მეტრიკული სივრცის შემთხვევაში, სადაც მე მაქვს მანძილის, ასე ვთქვათ, ცნება. მარტივად ჩანს, რომ ნამდვილ რიცხვთა სიმრავლის შემთხვევაში x0 წერტილის, ყოველი x0 წერტილის epsilon მიდამოს, როგორც არ უნდა იყოს დადებითი epsilon რიცხვი, წარმოადგენს ღია ინტერვალი, რომლის ცენტრია x0 წერტილი, ხოლო რადიუსი არის epsilon-ი. ნამდვილ რიცხვთა ღერძზე აქ აქვს x0, აქ მეომატეთ epsilon-ი, გახდა x0-ს პლუს epsilon-ი, გამოვაკელით იმდენივე x0-ს მინუს epsilon-ი. აი ეს ღია ინტერვალი წარმოადგენს მოცემული წერტილის epsilon მიდამოს. გასაგებია, რომ ყველა წერტილს გააჩნია იმდენი, ასე ვთქვათ, epsilon მიდამო, რამდენი ნამდვილი რიცხვის დასახელებაც შემიძლია. ასეთ შემთხვევაში ამბობენ, რომ ეს მიდამოები წარმოადგენენ სტანდარტულ საბაზისო, ასე ვთქვათ, მიდამოებს. ცხადია, დღევანდელ ლექციაზე ჩვენი მსჯელობა არ იქნება მთლად ზუსტი და არც არის, როგორც ალბათ სვედელი ათხობს, მაგრამ დაინტერესებულ სტუდენტებს, სპენელებს ამ კურსის მოსმენა, როგორც სიმრავლურ თეორიის, ტოპოლოგიის, ასევე ალგებრული ტოპოლოგიის, შეეძლებათ ჩვენს ფაკულტეტზე, ეს გახლავთ ინფორმატიკის, მათემატიკისა და საბუნებისმეტყველო მეცნიერებათა ფაკულტეტი ქართული უნივერსიტეტისა, მაღალ კურსებზე, ხოლო ასე ვთქვათ, დაინტერესებულ მსმენელებს უფრო გაღრმავებული კურსების მოსმენა ამ მიმართულებით შეეძლებათ ჩვენთან მაგისტრატურაში. დიახ. როგორც ვხედავთ, უწყვეტობა, აი ამ შემთხვევაში, დიახ, მოდი ვთქვი, უწყვეტობა შეიძლება განიმარტოს ასეთნაირად ამ ტერმინებში, რომ ფუნქციას ჰქვია უწყვეტი x0 წერტილში, თუ ნებისმიერი epsilon-ისთვის არსებობს ისეთი დელტა დადებითი რიცხვი, რომ ყოველი x-ისთვის x-დან სადაც x-ი ეკუთვნის x0 წერტილის დელტა მიდამოს, ფუნქციის მნიშვნელობა ამ x წერტილზე ეკუთვნის fx0 წერტილის
წინასწარ დასახელებულ აი ამ epsilon მიდამოს. ანუ როგორი მცირე მიდამოც არ უნდა დავასახელო მე fx ნულის აი ეს o epsilon fx ნული. ყოველთვის შემიძლია მოვძებნო ისეთი საკმარისად მცირე მიდამო x ნულისა, რომ ამ მიდამოში მოქცეული თითოეული წერტილის ადასახი ჩავარდება აი იმ fx ნულის წინასწარ დასახელებულ epsilon მიდამოში. ამრიგად უწყვეტობა შეიძლება განმარტებული იყოს აი მიდამოების ტერმინებშიც და ამაზე პირველად ესე იგი ეს დაინახა გერმანულმა მათემატიკოსმა ფელიქს აუსდორფმა, რომელმაც თავისი თვარწდები 1914 წლის ერთ-ერთ ნაშრომში მოახდინა აი ამ მიდამოს წნების აქსიომატიზაცია და შემოიღო ტოპოლოგიური სივრცის წნება. ამრიგად ტოპოლოგიური სივრცე ძალიან ისე უხეშად რომ ვთქვათ და კიდევ ვიმეორებ ეს ჩვენი მსჯელობა დღეს არ არის ფლად ზუსტი, ეს არის სიმრავლე, რომელზედაც შემოღებულია გარკვეული სტრუქტურა, რომელსაც ჰქვია ტოპოლოგიური სტრუქტურა. აი ამ სტრუქტურაში ასე ვთქვათ, ყოველ წერტილს გააჩნია თავისი მიდამოთა სისტემა. არსებობს იქ ღია სიმრავლეები, არ ყოველ წერტილს გააჩნია მიდამოთა სისტემა, ესე იგი ერთ წერტილს აქვს ბევრი სხვადასხვა მიდამო და აი ამ ტერმინებში ეს ჩვენი ასე ვთქვათ ფუნდამენტური ასე ვთქვათ წნება უწყვეტობისა ყალიბდება ასეთნაირად, რომ თუ ჩვენ გვაქვს ასახვა f-ი ერთი ტოპოლოგიური სივრციდან მეორე ტოპოლოგიურ სივრცეში და x0 არის განსაზღვრის არის რაიმე წერტილი, მაშინ აი ასეთ შემთხვევაში f ასახვას უწოდებენ უწყვეტ x0 წერტილში, თუ სრულდება შემდეგი პირობა. აი მოდით სქემატურადაც დავხატოთ. ეს არის დაუშვათ x, აქ გვაქვს x0 წერტილი, ეს ასახვა გვაქვს მაშინ y-ში და დაუშვათ ეს x0 წერტილი, სადაც გადავიდა ამ ასახვით, ეს გახლავთ თქვათ ეს იყოს აი ეს წერტილი, რომელიც აღინიშნება მოგეხსენებათ fx ნულით და მაშასადამე x0 წერტილში f ფუნქციას ქვია უწყვეტი, სადაც კიდევ ვიმეორებ x და y უკვე ტოპოლოგიური სივრცეებია და არა მაინდამაინც მეტრიკული სივრცეები. თუ კი fx ნულის რაგი მცირე მიდამოსათვის მოიძებნება x0 საკმარისად მცირე მიდამო ისეთი, რომ აი ამ მიდამოდან აღებული ნებისმიერი წერტილის ანასახი ჩავარდება აი ამ წინასწარ დასახელებულ მიდამოში fx ნულისა. სხვა სიტყვებით რომ ვთქვათ, აი ამ სიმრავლის ანასახი მთლიანად მოხვდება fx ნულის ماشي აი ამ წინასწარ დასახელებულ მიდამოში. აუცილებლად უნდა აღვნიშნო ის, რომ ყოველი მეტრიკული სტრუქტურა, ბუნებრივად წარმოშობს გარკვეულ ტოპოლოგიურ სტრუქტურას. მაგრამ პირიქით არ არის სწორი. ესე იგი, გაცილებით მეტია ისეთი ტოპოლოგიური სივრცეები, თუმცა ისეთ ეგრეთ წოდებული არამეტრიზებადი ტოპოლოგიური სივრცეები, სადაც რაც ნიშნავს არამეტრიზებადობა, რომ როგორი მეტრიკაც არ უნდა შემოიღოთ თქვენ მოცემულ სიმრავლეზე და იმ მეტრიკით შემდეგ გააჩინოთ ტოპოლოგია, აი ეს ტოპოლოგიური სტრუქტურა არასოდეს არ დაემთხვევა აი წინასწარ მოცემულ სტრუქტურას და ასეთ შემთხვევაში ამბობენ, რომ ყოველი ასეთი სივრცე არის არა მეტრიზებადი. ამრიგად ტოპოლოგიური სივრცეების კლასი გაცილებით ფართოა, ვიდრე მხოლოდ ასე ვთქვათ მეტრიზებად ტოპოლოგიურ სივრცეთა კლასი. მეტრიზებადი ტოპოლოგიური სივრცე ქვია ისეთ ტოპოლოგიურ სივრცეს, რომელზედაც შეიძლება შემოვიღოთ ასე ვთქვათ ორ წერტილს შორის მანძილის წნება, ანუ შემოვიღოთ მეტრიკა ისეთი, რომელიც აი ბუნებრივად გააჩენს, წარმოშობს, ინდუცირებს აი ამ მოცემულ ტოპოლოგიურ სტრუქტურას.
ეხლა უცხოეთ ასახვებს შორის განსაკუთრებულ როლს თამაშობენ ეგრეთ წოდებული ტოპოლოგიური ასახვები, რომლებსაც ჰომეომორფიზმებს ეძახიან. რა არის ჰომეომორფიზმი? ჰომეომორფიზმი, ეს გახლავთ, ერთი ტოპოლოგიური სივრციდან მეორე ტოპოლოგიურ სივრცეზე ისეთი ასახვა, რომელიც ჯერ ერთი არის უწყვეტი, ანუ ის უწყვეტია თავისი განსაზღვრის არის ყოველ წერტილში, მეორე ის, რომ ეს ასახვა არის ურთიერთცალსახა, ანუ ბიექცია, და მესამე, რომ აი ამ ასახვის შებრუნებული, შექცეული ასახვა აგრეთვე უწყვეტია, ცხადია ყოველ წერტილში. ასეთ ასახვებს უწოდებენ ჰომეომორფიზმებს. და ისეთ ორ ტოპოლოგიურ სივრცეზე, რომელთათვისაც არსებობს ერთი მაინც ჰომეომორფიზმი ერთი სივრციდან მეორეზე, ამბობენ, რომ აი ყოველი ასეთი ორი ტოპოლოგიური სივრცე არის ერთმანეთის ეკვივალენტური, ერთმანეთის ტოლფასია. ტოპოლოგიაში ორი ჰომეომორფული სივრცე აღიქმება როგორც თქვათ ერთი და იგივე. ახლა კაცრად თუ ვილაპარაკებთ, ეს სხვადასხვა სივრცეებია, მაგრამ ტოპოლოგიურად ისინი ერთი და იგივეა. დიახ. აი ახლა მე მინდა გიჩვენოთ ერთი ანიმაცია, სადაც ნაჩვენებია ტოპოლოგიური სივრცე, რომელსაც პირობითად შეიძლება დავარქვათ ყავის ჭიქა, ხოლო და ეს სივრცე როგორ გადადის უწყვეტი დეფორმაციის საშუალებით მეორე ტოპოლოგიურ სივრცეზე, რომელსაც პირობითად შეიძლება უწოდოთ დონატი. ასეთი ნამცვარი არსებობს, მოგეხსენებათ, ქართულად მას ქვია ბლითი, რუსულად ბუბლიკი. აი როგორც ხედავთ, ეს ანიმაცია მიუთითებს იმაზე, რომ აი პირველი სივრცე უწყვეტი დეფორმაციით გადადის მეორეზე და პირიქით. ანუ ჰომეომორფიზმები, ეს არის ისეთი უწყვეტი დეფორმაციები, რომელთა დროსაც არ ხდება გაწყვეტა, ან რაღაცა ნაწილის ამოჭრა, ან რაღაცა ნაწილების შეწებება ერთმანეთთან. რაც კარგად ჩანს აი ამ ჩემი აზრით, აი ამ ანიმაციაზე. ახლა ვნახოთ მეორე ანიმაცია. აქ გვაქვს ერთი სივრცე, რომელსაც აქვს მართკუთხედის ბრტყელი, მართკუთხედის ფორმა, და ვხედავთ, რომ აქ ხდება ამ მართკუთხედის გარკვეული ნაწილების ერთმანეთთან შეწეპება და შედეგად მიიღება ახალი ტოპოლოგიური სივრცე, რომელსაც აი წინა მაგალითში ასე ვთქვათ ნახსენები ნამცხრის, ასე ვთქვათ დონატის ზედაპირი შეიძლება დავარქვათ იმას, მას მათემატიკაში ქვია ორგანზომილებიანი ტორი. და აი ეს ორი სივრცე, ესე იგი მართკუთხედი და ორგანზომილებიანი ტორი, ისინი არ არის თურმე ერთმანეთის ჰომეომორფული, რაც აი ინტუიციის დონეზე, ასე ვთქვათ, ჩანს ამ ანიმაციაზე, იმიტომ რომ იქ მოხდა რაღაცა ნაწილების ერთმანეთთან შეწეპება. ბოლოს მინდა მოგახსენოთ, რომ ტოპოლოგიის შესწავლის ერთ-ერთი, ასე ვთქვათ, ძირითადი საგანი, ობიექტები, ეს არის ეგრეთ წოდებული ტოპოლოგიური ინვარიანტები. ტოპოლოგიური ინვარიანტი, ეს არის ტოპოლოგიური სივრცის ისეთი თვისება, რომელიც არ იცვლება ჰომეომორფიზმების დროს. ასე ვთქვათ, თუ ერთ სივრცეს აქვს ეს თვისება, მის ჰომეომორფულ, ყოველ ჰომეომორფულ სივრცესაც იგივე თვისება გააჩნია. მაგალითისათვის ასეთია, ვთქვათ, ერთ-ერთი თვისება, რომ სივრცე შედგებოდეს ერთი ნაჭრისგან. ეს ცნება გულისხმობს ერთ-ერთ უნივერსიტეტის ცნებას ტოპოლოგიაში, ეს არის ბმულობა, ბმულობის ცნება. მეორე, ეს გახლავთ გარკვეული აზრით ტოპოლოგიურად შემოსაზრულობა, კომპაქტურობა, ესეც ერთ-ერთი უნივერსიტეტის ტოპოლოგიური ინვარიანტია. ერთ-ერთ უმნიშვნელოვანეს აგრეთვე ტოპოლოგიურ ინვარიანტს წარმოადგენს ტოპოლოგიური სივრცის
განზომილება. Და აი არსებობს ძალიან ლამაზი და ელეგანტური ქვე მიმართულება, ასე ვთქვათ, ტოპოლოგიისა, რომელსაც ქვია განზომილების თეორია და რომელიც სწორედ შეისწავლის აი ასეთი ტიპის ტოპოლოგიურ ინვარიანტებს, ეგრეთ წოდებულ განზომილების ფუნქციებს, ან კიდევ უფრო ზოგადად განზომილების ტიპის ფუნქციებს. ამ მიმართულებას საფუძველი ჩაეყარა ცნობილი მათემატიკოსების, ბრაუერის, პოანკარეს, ანრი ლებეგის, ასევე პაველ ურისონის და შვეიცარიელი მათემატიკოსის, რომელიც შემდეგ გადავიდა ამერიკის შეერთებულ შტატებში, კარლ მენგერის მიერ. ბოლოს მინდა მოგახსენოთ, რომ საქართველოში ჩვენთან ტოპოლოგიური სკოლის ფუძემდებელი გახლავთ გამოჩენილი ქართველი მათემატიკოსი, აკადემიკოსი გიორგი ჭოღოშვილი და მინდა ვთქვა, რომ ქართველი ტოპოლოგების არაერთი თაობის მიერ შეტანილია მნიშვნელოვანი წვლილი ამ დარგის, ამ მეტად მნიშვნელოვანი დარგის განვითარებაში. ამით ნება მომეცით დავამთავრო და მადლობა მოგახსენოთ.